Saakashvili tsikhidan dakhsna ver khirxdeba gabrazebuli patimaris shesadzloa alaparakdes. Es ki egret zodebuli patronebis anu pirobis damrgovebisatvis sarisko rats mati mkhridan eksprezidentis tavidan moshorebis saptkhes zrdis informatsias khalkhis zala avtselebs. Mozdraobashi miachniat rom sashishroeba im zalebisagan modis, romelta interesia sakartveloshi dghis tsesriks sxvebi gankarkavnen. Usaptkhoebis gamkatsreba da saakashultan vizitorebis raudenobis maksimalurat chemtsireba es aris khalkhis zalis rchevebi. Natia Songulashvili gi Halkis zalis informatsiit Mikhail Saakashvili tavis patronebs mtkitsebulebebis gamo kveqnebit ashantajebs. Batimarskis satkmeli 2008 წლის ომსა და საქართველოში მისი ჩამოყვანის შესახებ აქვს. Საზოგადოებრივ მოძრაობაში ამბობენ რომ იმ შემთხვევაში თუ პატრონები ვერ შეძლებენ Mikhail Saakashvilis გათავისუფლებას, განიხლება ოქროს მოწმის, მოშორების გეგმა. Ბატიმრის გარდაცვალება კი ხელისუფლებას დაბრალდება. Ქვეყანაში არეულობის დაწყება შეეცდებიან. Საბოლოო მიზანია ხელისუფლების ძალადობრივი ცვლილება და საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა. Mikhail Saakashvili's patronebma sul upro moukhshire saubars imaze rom tsikheshi Saakashvili shesadlo sigvdilma sakartvelos momavali sheidzleba gansazghros. Am temaze sajarot bolos Mike McPulma isaubra. Ramdenadats vitsit igive mesidji aqt dalagebuli Saakashvili's patronebs khelisuflebis liderebtan shekhvedrebsets, romlebits dakhurul kars migma imarteba. Aghnishnuli mesidji adasturebs informatsias imis shesakheb rom Saakashvili tavis patronebs konkretuli temebit ashantajebs. Saakashvili patronebs emukreba rom 2008 წლის ომთან დაკავშირებით არამხოლოდ ყველაფერს მოყვება, არამედ შესაბამის მტკიცებულებებსაც გაასაჯაროებს. Იგივე ეხება რევოლუციის მოსაწყობად Saakashvili საქართველოში ჩამოყვანის სპეცოპერაციასაც, რაზეც ის პატრონებს ასევე მტკიცებულებების დადებით ემუქრება. Ასეთ პირობებში ბუნებრივია პატრონები Saakashvili's გასათავისუფლებლად ყველაფერს იღონებენ და ხელისუფლების დაშანტაჟებასაც გააგრძელებენ, თუმცა თუ მიზანს ვერ მიაღწიეს, ლოგიკურად რჩება გეგმა B, Saakashvili's როგორც ოქროს მოწმის მოშორება. Saakashvili's liquidatsiis shemtkhovashi patronebi or kurdghels daijeren. Pirveli moishoreben okros motsmes, romelsats tsikheshi nulovani politikuri fasi aks da meore da mtavari Saakashvili's sigvdils khelisuflebas daabraleben da amsababit kveqanashi masobrivi areulobis motsqobas sheetsdebian, risi sabolo mizani khelisuflebis zaladobrivi tsvlileba da sakartveloshi meore frontis gakhsna ikneba. Am განცხადებით ხალხის ძალა ხელისუფლებას მოუწოდებს გამოიჩინოს სიფრთხილე, რადგან Mikhail Saakashvili's პატრონებს არცერთი გეგმის განხორციელების შესაძლებლობა არ მიეცეთ. Მოძრაობაში აცხადებენ, რომ გამოსავალი უსაფრთხოების გამკაცრებაა, მათ შორის მაქსიმალურად უნდა შეიზღუდოს ვიზიტორთა რაოდენობა. Mikhail Saakashvili-თან მიმართებაში უნდა გამკაცრდეს მისი უსაფრთხოების საკითხები. Da, Mikhail Saakashvili-ის ყველა უფლება იყოს დაცული ქვეყანაში, იმ დაწესებულებაში, სადაც ახლა იმყოფება, თუ კი მას ჯანმრთელობის პრობლემები აქვს და სანამ ექნება, წინამდებარე შემთხვევაში უნდა დაბრუნდეს საჯარისულების სისტემაში, სადაც მეტად იქნება დაცული მისი უსაფრთხოება. Მისი საზოგადოებრივი გადაყვანა სწორედ იმ რისკებს ზრდის, რაზეც ჩვენ საუბრობთ. Მისი პატრონები უკვე გააქტიურდნენ განსაკუთრებით ბოლო კვირეების განმავლობაში და ჩვენ ვხედავთ რომ როდესაც მათ დაინახეს, რომ პრაქტიკულად ნულოვანია იმის შანსი, რომ საზოგადოება მხარი დაუჭიროს იმ უკანონო პროცესს, რასაც ჰქვია სასჯელისაგან პატიმარ სააკაშვილის გათავისუფლება, ამიტომ დადგა დღის წესრიგში ის, რომ როგორმე ეს ოქროს მოწმე პატიმარ სააკაშვილი გააჩუმონ. Ნაციონალური მოძრაობა ამტკიცებს, რომ ხალხის ძალის განცხადება აბსურდულია. Თავად გიული ალასანია კი Mikhail Saakashvili's ლიკვიდაციას არ გამორიცხავს, თუმცა ვის მიერ არ აკონკრეტებს. Ალასანია ამბობს, რომ გამოქვეყნებული განცხადება შეშინებას ემსახურება პარალელურად კი. Mikhail Saakashvili's დედის მთავარი კითხვაა, თუ საიდან აქვს ინფორმაცია ხალხის ძალას. Mikhail Saakashvili's liquidatsias didi khania tsilobel es moçamlats amito mokhta ma chekheba iam prognozebs ni aramgonia ro esis khalkhe romelis gansakutrebule esis prognozis irebis nichi gamo shesashineblats nu qelas ertat ashineblats da im amerikelebs ukneben tits rogor chan i mat saidanitsian ramtkitsebuleba es aris moghalateobrivi ganchadeba rom sheadarot is istoriulat kartveli bolshevikebis ganchadebs 21 წლის შემდეგ თქვენ ნახავთ რომ ეს არის უბრალოდ ერთ-ერთი მსგავსება. Ისევ რუსული ინტერესების გატარებაზე საუბრობენ ნაციონალური მოძრაობის პარტნიორი პარტიებიც. ოპოზიციის ნაწილი შინაარსობრივ განხილვაში არ შედის და პირდაპირ მხოლოდ ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობს. ხალხის ძალის განცხადება არასერიოზულია გირჩისთვის.
Tu își găgezelesc o arăpere sărit cu un dăsăt congetul ramen nici nu am făcut să dăsă celebre. Mergoni adătul cu un es gărtineba daișleba. Sări, îl da pe rîm îți buleba. Rusul este scenarii rom mukla nădă mine de abralon scoas. Tu es asia răsăt ajgerebs es vitom gânde gilta jupi. Mașin cadai cuanu Mihail Saakashvili samcurna o sazgorgaret. Da coala es problema aicilon tavidan. Visat rarunda da abralon da visat rarunda. Așa că tu zahon, ar trebui emoțional bar. Cașcele se așrulă, bat sta. Uplebe bistațuat, srulă daris. Oțnebis pasfuske bloba. Martuli gundis tu is halkis zalis ganzxadeba saquradgeboa umravlesobashi ambobin rom natsionaluri mozdraobis surulebi romelis kveqanashi areulobis moqobas ukavshirdeba qvelastvis tsnobilia. Saakashvilitan dakavshirebit xdeba sakitxebis spekulireba, es faktia. Faktia isits rom arian არის ინტერესთა ჯგუფი თუ პირი თუ პირები და ეს ხელის გულზე დევს მათივე გაკეთებული განცხადებებით ვინც ლობირებენ პატიმარ სააკაშვილის მიუხედავად იმისა რომ ის მხილებულია არაერთ მძიმე დანაშაულში რაც დაადასტურა სტრასბურგის სასამართლომ რომ უბრალოდ მან სასჯელი არ უნდა მოიხადოს შესაბამისად რა თქმა უნდა ინტერესები ამის იქითაც იქნება ბევრი თუ კი ვინმეს ინტერესი არის რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა იყოს უზრუნველყოფილი, მისი უსაფრთხოება იყოს დაცული, ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში არის სახელმწიფო ხელისუფლება, როგორც ჩანს არის ძალები, რომელთა ინტერესში ეს არ შედის. იმიტომ რომ შემდგომ ყველაფერი ეს გამოყენებული იქნება იმისათვის რომ ქვეყანაში შეიქმნას დესტაბილიზაცია, არეულობა, ხელისუფლების ცვლილება. დღეს საქართველოს ხელისუფლების ამოცანა გახლავთ რომ რეალურად დაცული იყოს უსაფრთხოება. Ბატონი სააკაშვილის როგორც პატიმრისა დაცული იყოს უსაფრთხოება ყველა თვალსაზრისით, მათ შორის მისი ჯანმრთელობასთან დაკავშირებული უფლებებიც და იმავდროულად მასზე ძალადობრივი ზემოქმედების რისკებიც აღკვეთილი და ნეიტრალიზებული. ეს არის რა თქმა უნდა ამოცანა, რომელი ამოცანაც დგას საქართველოს სახელმწიფოს წინაშე ამწუთეს. Mihail Saakashvili's usaptkhoebaze damatebit ra zomebs igebs khelisupleba utsnobia. Tavad mozdraobashi ambuben rom sazogadoobis informirebas simartlit ganagrzoben.